დასავლეთი რუსულ წიაღისეულ საწვავზე დამოკიდებულებას სტაბილურად ამცირებს, თუმცა ინარჩუნებს ბირთვულ ენერგიაზე დამოკიდებულებას. გამოცემა ფორბსის ცნობით, მსოფლიოს ბაზარზე მარტო რუსეთის სახელმწიფო კორპორაცია როსატომის წილი გამდიდრებული ურანის მხრივ 38% აღემატება, მთლიანად რუსეთის წილი კი 46%-ია. Украина დიდი ხანია რუსეთის ბირთვული ინდუსტრიის, კერძოდ კი როსატომის სანქციებას ითხოვს. Პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკიმ უფრო მკაცრი პოზიციის დაკავებისკენ ევროკავშირს არაერთხელ მოუწოდა. Украина не разумеет действительно, чему досе не запроваджение. Украинас аресмис ратом არ უწესდება სანქციები როსატომს, რომლის ხალხიც აგძლევს ზაპოროჟიის ბირთვული სადგურის ოკუპაციას, სადგურის, რომელიც ჩვენს უსაფრთხოებას ემუქრება. Ამ კითხვაზე პასუხი დასავლეთის იმპორტის მონაცემებშია. ევრატომის მონაცემებით, ევროკავშირში 2022 წელს ურანის 17% რუსეთიდან შევიდა და 27% რუსეთის მოკავშირე ყაზახეთიდან. Прогнозების მიხედვით, ევროპის დამოკიდებულება რუსულ ბირთვულ საწვავზე არათუ შემცირდება, არამედ გაიზრდება კიდეც. ამერიკულმა კომპანიებმა გაზაფხულზე სანქციების დაწესებამდე მოსკოვისგან წინა წელს მილიარდამდე დოლარის ბირთვული საწვავი შეიძინეს. Back in the early days of sanctions when I was doing them for the US government. Sanktsiebis adreul etapze rotsa mat 2014-chi Amerikis mtavrobisvis uamzadebdit. Qolo kompanias visats ruseta khonda sakme da visats khma miuatsudinet. Vemudarebodit diversifikatsiisvis sva tsqaroebi gamoezebnat, rata berketebi rusebis khelshi ar chavardniliqo. Fikrob birtuli energiis tsqaroebis diversifikatsiis mkhriv. Davaguianet kidets. Аналитикосები ასევე ხაზს უსვამენ იმ ფაქტს, რომ ალტერნატიული წყაროების პოვნა იოლი არ არის. Uranium enrichment is not something that you can set up overnight. That's a process that takes time. Ურანის გამდიდრების საქმეს ერთ დღეში ვერ ააწყობ. ეს ხანგრძლივი პროცესია, ინვესტირება ესაჭიროება და ძვირიჭდება. კაპიტალისტურ ბაზრებზე ისეთ მიმწოდებელს ეძებ, ვისაც უკვე აქვს საქმე აწყობილი და მზა პროდუქტს მოგაწვდის. Украинас თავად სურს, რომ მსგავსი მიმწოდებელი გახდეს. ენერგორესურსების მინისტრმა გერმან გალუშენკომ თქვა, რომ 2022-ში მათ ხელში კრულება დადეს ამერიკულ კომპანიასთან ვესტინგჰაუსი, უკრაინული ატომური სადგურებიდან საწვავის მიწოდების თაობაზე. კიევში ფიქრობენ, რომ საკუთარი ბირთვული საწვავის წარმოებას დაახლოებით 3 წელში შეძლებენ და მოამარაგებენ ასევე ჩეხეთს, სლოვაკეთს, ფინეთს თუ ბულგარეთს. Амит ისინი რუსეთის მონოპოლიასაც დაასრულებენ. Რამდენიმე ევროპული ქვეყანა რუსულ ბირთვულ საწვავზე დამოკიდებულების შემცირებას დამოუკიდებლად ცდილობს. რუსეთთან დადებული ხელშეკრულება მთლიანად გააუქმა ფინეთმა, რომელიც მოსკოვთან ერთად ახალი ბირთვული სადგურის მშენებლობას გეგმავდა. ენერგიის შესყიდვაზე უარი თქვა მისმა მეზობელმა შვედეთმაც. ოლექსი კოვალენკო, მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.